Nikolas და Nini, გთხოვთ რომ აერჩიოთ თქვენი ფერი. Cisperi. Cisperi. Და თქვენ ამოგივიდათ სიტყვა? Ცა. Ცა. წავიდა დრო. Цაფირუ, ცაც, რაღაცა მეレ ზურ მუხტო. ერთი. ჩემო სამშობლო მხარეო. ცაზე ახედე, რალამაზია. ცაში ახედე, ორი. ცაში ახედე. ცანკალა და გოგონა. არა, არა. არა, არა. იჩრება, იჩრება. არა. მაი მაშინა უნდა ფრიდამ. ესერტელიზე. გადათარგმნა ინგლისურად. ეგ არის. ცა, შეგიძლია გადათარგმნა. The ribbon in the sky. 4. Sky when in the sky fall da na na ni na. ო, 5. ცაზე მხედავ წერო. 6. როგორ წაგვაქვს ეს იმენა? სამწუხაროდ დრო ამოიწურა. მინდაცა, მინდა სხვა, მინდა ვარსკვლავების თვა. დათო და ეკა არჩიეთ თქვენი ფერი. ვარდისფერზე, ვარდისფერი. ვარდისფერი. და თქვენი სიტყვა არის? ვარდი ალბათ. ღამე. ღამე. 1 2 3 წავიდა. ღამე ქუჩას მიუყვები. 1. ღამე. ღამე. ღამეა, ღამე. 2. Night, singing in the night. Strangers in the night, Sami. გადათარგმნეთ. ვარსკვლავები და ეგ იყო რა ქვია? იყო მოიცა მეცადე. აი, ხო, კი, ორი. ეგ ორი ის არა ქვია. When you wish upon a star, სამი. სამი. Star shining bright. 4. ეგ ის არა ქვია, მოიცა მეცადე. სამი გინდათ, სამი. Like a star, just like a star. ე 5. ორი გინდა. გაჩერდით ახლა ნერვები არ მომიშვა. ხო, ხო. Star shining bright above you. Star shining bright above you. იყო. როგორ? Star shining bright above you. იყო ნახდათ ბოლოს თქვი ეგ. გასულია რა მნიშვნელობა? Not really this seems you wish for. მოასწრეს სვეჩიო. ნოდარიკომდა თეას, თეა მოასწრეს ბოლოს სიბღერის. მღერა დროში, მაგრამ მორჯერიყო. უი, მე. ზან არა. დღევანდელი განაცემის გამარჯვებული წყვილი არის نيكოლოს სულუკიძე და ნინი ბადურაშვილი. ბრავო! გილოცავ! ვაიმე, ვაიმე, რა დაძაბული თამაში იყო. ნინი და ნიკა.